გვეტაკებ, გვეტაკებ. დღეს ჩვენ გავიგებთ რომელი ტრანსპორტია ყველაზე მაგარი ბულვარში გადასაადგილებლად. ოპა, დრიფტის მეფემ დაიწყო. კაია პიპო. ლამაზია რა, ხო? ზემოწავა რა შენ. აა, ნუ სიცოცხლე არ დამაკარგინო. ბიჭო, არ გააწურინო ჩემი, ცუდ განმოხვდები ეგრე. დავაი, წადი. ნელა ჩემი, ნელა, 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 ნელა. გინდა გადაგიცო მეორეში და გავფრინდე? არა, არა, არ ქნა გავფრინდები. ნელა, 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 ნელა. ნუ ხტუნაობ, მამას გადმოვარდები, შა! ეხლა განახებ როგორ უნდა ატარო ეს. ო! ო! არა, არ ჩემი ბიჭო, რას რეებს აკეთებს ეს? მანქანის გასაღები დამივარ. არ გიდევს? ეს გასაღები დავკარგე და ძალიან დიდი ხანი ვეძებდით რა და ეხლა ვიპოვე და ბიჭებმა არ იციან რომ ვიპოვე და ეხლა უნდა გავახარო. შვე ვიპოვე? მარტო წამოიქნებ მანქანასთან..